всё, რაღა დარჩა ახალი წელი და ეგ არის. შობამ ჩაიარა გუშინ. გუშინ წინ საღამოს. ცოტა ლუდი მოვძრუყეთ რა მე და ანზორი ხო და გუშინ ცოტა პახმელიანზე ვიყავი. არ მევასება რა ეს პახმელიანზე ყოფნები და ამბები. მაგრამ დღეს ვარ კამფეტივი, და ასე რომ back to duty my friend. წავედით სამსახურში მოვისაქმიანოთ. ანუ სამსახური ბიჭო. ყველა ძალიან რა მეზარება ხოლმე, იცი? აი დასვენება რო გაქვს რამოდენიმე დღე რა, 3-4 დღე ვისვენებდი. ხო და ახლა ეს სამსახურში წასვლა. ანუ ეგ მომენტი მეზარება თუ არა, განა არ მინდა წასვლა და მსგავსი. უბრალოდ მეზარება ხოლმე რა. ხო აძახ, აი ეგ მომენტი და როცა აწყობილი ვარ და ყოველ დღე ამას ვაკეთებ, მაშინ უფრო მარტივი ხდება ხოლმე ეს რა, აღარ ვფიქრობ მასე და აი რო დაისვენებ კარგად ერთი 4-5 დღე და მერე სამსახურში რო ხარ წასვლელი, აი ეგ არის რომ მკლავს რა, მკლავს და რა ვიცი რა. მარტო მე ვარ თუ შენც ეგრე ხარ? ირია მინდია, ბიჭო, ნახევარიცა მოწმენდელია, ნახევარიცა აი მინა შავი ღრუბელი დევს, თან ყინავს, თან არც ცივა ისე. რანაირი მინდა, რა არის რა უბედურება არის ბიჭო, რა არის ბიჭო. მინდა უპასუხო ხშირად დასმულ კითხვებს რა, რას ვერ აპატიებდი საყვარელ ადამიანს? ღალატს. ხო. მოვედით დიქსი. ერთი პატარა საქმე გვაქვს ახლა. რაღაც ის ვემზადები რა. პატარა ახლა ბევრს არ მოგიყვებით, მაგრამ მოგიყვებით რაღაც ცოტას. რის ვემზადები? რაღაცა იმ დღეს ვიჯექით, იმ დღეს რა, გუშინ ვიჯექით მე და ანზორიკა და ვფიქრობდით, აი რა კონტენტისთვის რა გაგვეკეთებია და ვათვალიერებდით YouTube-ს. ხო და რაღაცებს გადავაწყდით და ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ ეს ყველაფერი განსხვავებულად. ანუ ვიღაცები ხო არის 24 საათი ასე 20, ჩვენ იმინა 24 საათი უღრან ტყეში. აი ეს იდეა გვაქვს. ხო და ამისთვის გვჭირდება რაღაცეები. ხო და მოვედი ახლა მაღაზიაში რომ უცებ ავიღოთ რაღაცეები და გავემზადოთ. როდის იქნება? არ ვიცი, მაგრამ მალე იქნება. სავარაუდოდ ახალი წლების მერე, მაგრამ და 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 და. არა. ხო, ეს დღემდე ვერ გავიგე რატო გვირს ასე ძვირები, მაგრამ ხო, კაი, რა ჩემი საქმეა. ჩვენ გვინდა აი აქ. რას ვეძებთ, რა გვინდა? აი ეს გვინდა. აი ეს გვინდა ჩვენ. არ ვიცი, აი ეს გვინდა. წავედი ახლა სახლში. მერე ნიუ-ჯერსი, მოკლედ ძალიან დაკავებული ადამიანი ვარ ისე რო იცოდეთ. ანუ გზაში რავი, რამე ხშირად დასმულ კითხვასაც უპასუხებ. რა ვქნავა. ნუ ეს ერთი ბალონი ღირდა $6. ვია ვიცი. და აი ეს ქულერები რატო ღირს ესეთი ძვირი? დღემდე ვერ ხვდები. ანუ ქულერია. ხო არ გონია რომ მაცივარი აქვს შიგნით და რამე მსგავსი. არა, ჩვეულებრივი ქულერია. მსგავსი ქულერი, მსგავსი. ახლა იმინა ეგ ბრენდი არა, მაგრამ მსგავსი ქულერი გაცილებით იაფად შეგიძლია იყიდო ადამიანმა. მაგრამ აი ეს ბრენდი როა, ამ ბრენდის გამო იხდი აი ამდენ ფულს. აბა, არა მე რას ვიხდი, არაფერს არ გადავიხდი. მე არ ვარ ეგეთი. ალალი. მაგრამ ვიღაცა ხო იხდის. არ ვიცი. $200 ღირდა. აი რა გითხრა რა, აი ძალიან პატარა. აი ძალიან პატარა. და ნორმალური რო იყიდო, იწყება $400-იან. $400 რო ქულერში მიცემ. შეგინ მინიმუმ ერთი $4000 რაღაც საჭმელი ხო უნდა გედოს. ამაზე არ უფიქრი არავის. მარტო მე ვფიქრობ ხოლმე ამაზე. აი გეშენა. არა, ისე პროსტა დავხედი ახლა თუ იყო რამე კაი სეილში კი ავიღებდი თუ არა, რა ჯანდაბად მინდა ქულერი არა კვახი. ქულერი არ არის ბიჭო, -14 გრადუსია. მე ღადავები? რაღა მეკულერება. ხო, ორი სიტყვი კიდე აი ამ კამერაზე რა. აი ძალიან გამისწორდა, ძალიან გამისწორდა. გულწრფელი ვიქნები, არ დავმალავ. ძალიან გამისწორდა, კომფორტულია. ძალიან კომფორტული. ხო და რაც შეეხება ცოტა ხარისხის ამბავს, ნუ მთლიანად თუ ამით გადაიღებ და შეეჩვევი რომ ამით იღებ, სამაგიეროდ იღებ. всё, პრობლემა აღარა გაქვს. ასე რომ თუ ვინმეს უცებ სავლოგაო და რაღაც მსგავსი კამერა გინდათ, აუცილებლად გირჩევდით აი ამ კამერას სავლოგაოდ. ანუ ეს ამ კამერასა და ექშენ კამერას შორის კიდე ძალიან დიდი განსხვავებაა. ამაშია საქმე. მე ეს კამერა მირჩევნია ექშენ კამერას, მაგრამ ორივეს სხვადასხვა დანიშნულება აქვს. სანამ გადმოვიდოდით აქეთ მხარეში, მანამდე მქონდა ეს სამსახური რა. ახლა უნდები დაახლოებით 45 წუთიდან 50 წუთამდე, რომ ეს თუ თოვლი არ არის და მსგავსი, რომ ჩავიდე სამსახურამდე. ანუ ლოგიკურად აზრი აღარ აქვს იქ სიარულს, იმიტომ რომ ჯერ ერთი 4 საათი ვმუშაობ მხოლოდ. ისიც თუ და გავჩერდი 4 საათი. ხო და ანუ გზაში უფრო მეტს ვხარჯავ დროს და ბენზინს და მანქანას, ვიდრე იქ რო აკეთებდე რამეს. ამიტომ გადავწყვიტე, რომ შევეშვა მაგ სამსახურს. წავალ დღეს და მერე კიდევ ორშაბათს და მორჩა. მე დავიწყებ ახალი სამსახურის ძებნას. ხო აზე ხარ? ეგრე ჯობია მგონი. პროსტო 45 წუთი ბიჭო ჩადი, გაჩერდი 2 საათი, 45 წუთი ჩამოდი. წავიდა დღე. თან ზამთარში ხო მალე ღამდება. 4 საათზე იმინა ღამეა ხოლმე ჩემთან. ხო და ეგ ტეხავს რა. ისეთი რო იყოს რაღაცა 12 საათიანი შიფტი ან 10 საათიანი კიდე ხო ბაზარი არაა, მაგრამ აი ყოველს 4-5 საათი დადიხარ იმინა დატასაობ რა ტყუილა რა. ტყუილა მიქვია რა. ხო და გამოუცხადე მეთქი ახალი წლიდან მორჩა, წავედი, ლაშა წავიდა, კარგად ბზანდებოდა. სულ კარგად იყავი, კარგად მეყოლეთ. ხო, წადი, წადიო რა, ჩემ ფეხებსო რა, სხვას ვერ ვიპოვითო თუ რა. კაი მე ვუთხარი ძმა. აბა, ახლა არის შუადღის 2:10 წუთი და ბანკიდან მომივიდა შეტყობინება, რომ ვიღაცა მეცადა რომ წაეღო, ანუ აეღო, გამოეყენებია ჩემი კარტა 3293 დოლარის. კაზინოში რიცხავდა ვიღაცა რა და ჩემო ბანკმა ბოდიშ გიხდითო, ვერ არ გვაქვს მამდენი, არა აქვს ამას ამდენი ფულიო და დაბლოკეს კარტა, მოკლედ მერე მომწერეს მე რომ ასე ასეო რა, შენ იყავიო? მე საიდან ვიქნებოდი, მე ვუთხარი, თქვენ ჩემზე უკეთესად არ იცით მანდ რა მაქვს, მე ვუთხარი. ხო, მაშინ უნდა всё, უნდა დავბლოკოთ ეს კარტაო ახაო და მოდიო შენო აქო. და მერე დავილაპარაკოთ რაღაცაო და ახლა უნდა წავიდე ბანკში. 3200 რაღაცა დოლარი, 3300 დოლარი. ბანკში, იმაში, კაზინოში. საღოლ ძმა, საღოლ. 300 მაინც აგეღო ბიჭო, ვიღაც ხარ. ანუ ქართველი კი არ იყო, მაგრამ ისე ვიძახი. ანუ რა ენაზე უთხრა ახლა? 300, ბიჭო, 3300 რომ მომინდომე, ბნელა ბიჭო? ჩემსკენ ცივა ძმა, თუ არ კი არ ბნელა. რა განაგლდნენ ბიჭო, ადრე იყო რაღაცა 20 დოლარს წაგართმევდნენ, მოგპარავდნენ რაღაცა რომ ვერ შეგემჩნია და ახლა 3300-ო ბიჭო. სიდან ბიჭო, სიდან ამდენი ფული ლაშვარდი, სიდან. მოკლედ მოგვივიდა რაღაცეები შეკვეთილები და ახლა არი გაგვიკეთებს unboxing-ს, არო? Are you going to do the unboxing, boy? Yeah. Let's do it. How do I open this? How to open that? Oh, do you don't have knife? No. Why not? 'Cause. 'Cause why? I don't know. Where's your knife, Aro? I don't have one. Oh, you don't have it. All right, I start. Okay. Hold your hand on the box. Okay. Do you know what is this? No. Okay. Put your finger. All right, Ari. Do the honor. Opa, what is that? Whatever, unwrap it. I don't know. Yeah, sure. And tell me what do you think. If you like it, if you not like it. Ooh. Ooh. Dada! What is that? That's Dada. Okay. ეს სავარაუდოდ საახალწლო საჩუქარებია, რომელიც ბავშვებმა გაგვიკეთეს ჩვენ. Is it Ari? Let me see. Ari! That's cool. And this one dying. Go ahead, open. Ooh, they are fancy, huh? Aya, yeah. Let me see Aya. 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 Okay. I'm just There's more. Go ahead, unbox that. Need help again? Or you got this? That was easy. That was easy? Oh. Okay, that's not for, that's for us. What is that? A knife. Is it a knife? Yeah. All right, put on side. No, that's not for us. That's for baby. What about this? Open. All right. Let's see. Open that. Tell me what's in there. It's a bag. Not a bag. It's a bag in a bag? No, it's not a bag in a bag. It's bag in some a bag something in it. Yeah? It's not a bag. What's in there, Aro? Want to open it? Yeah, open, see. And there was this one too, by the way. Okay, show me what's in there. It's a nice bag, huh? Yeah. Can you open it? Open? Yeah. Some buckle. Ooh, that's nice. Look. Just take it out. What do you think that is? Huh? Ooh, that's a little shell. What's that? Shovel. Ooh, that's nice. Is it? Yeah, pretty good. Did you get those? All right, put on the side. Pretty nice. Yeah? And you are going to use that book for something? Yeah, this is cool. ესე გამოიყურება ეს. You can use it for your wallet to pay. Okay. ესე გამოიყურება ეს პატარა ისა რა. რა ქვია ამას? ბარი რა. That's it. What's that? Turtle. What do you think that is? Oh, it's a turtle. No, it's not turtle. It's a turtle. What's this? Oh, you want me to show you? Yeah. Okay, I'll show you. Now, watch this. Watch this, Aro. Did I make a fire? Eh? Oh. Sparkler. Can I try? No. Careful. Should I? I don't know. See? Ooh, it's a saw. Ooh, can I down trees? Yeah, be careful with your fingers. ეს არის რომ საწახვედი, მოდი. ხე რო ტოტები რო დაჭრა რა. ბუმ ბუმ. Should we test this, Aro? Yeah. Do we gotta cut down a tree? Should we? Yeah. წავიდეთ გავტესტოთ აბა ხერხი რამდენად მუშაობს, რამდენად კარგად მუშაობს. What? You gotta cut down the tree. I'm gonna cut down tree, yeah. But I'm not cutting down the tree, I'm just gonna cut down a little branch. You know what I mean? არის ბათინკებზე არ ვკაიფობთ? Wait, I wanna show them your boots. Look at that. ნამდვილი ისინი, ტრამპები. დავაი, არო, go. ბარო აი. Yeah, keep going. Okay. We're just cutting down branch. We have to find little branch, yeah, so we can try to cut. Okay. ეს ისე გატყდა. Okay, so I have it. მშვენიერი. მშვენივრად გაჭრა მეგობრებო, მინდა გითხრათ. მივეცით რაღაც 15 დოლარს რა. You want to do that? I want this. Come here. Come this way. What? Yeah, hold it. This way. Where I'm standing. You see where I'm standing? Yeah. Come that way then. Buddy. What? Right here, bud. Okay. All right, hold it. Yeah? Yeah. Go ahead. Cut it. Both hands. Go ahead. There we go, Otto. Good job, man. Huh? That was good. Yeah. მოდი ახლა აგერ გავტესტოთ. აი, turn around, baby. No, like that. ყველაფერი ტყდება რა არის. What should we cut, Aya? All right, come this way. Come. I will wait. არა, მაგარი რაღაცაა. 15 დოლარად? უნდა გეგდოს კემპერობა თუ გევასებათ, ან? აი, რამდენ ხანს გაძლევს ეგ არ ვიცი, მაგის პირობას ვერ მოგცემთ. მაგრამ აგე დაჭრა საკაიფოდ. Nice, ჰა, აია? Yeah. აი ეგ პატარა კნოპკა აქვს, ამას დააჭერ. დაკეცავ. ეგ არის. ჩაკეტით არ იკეტება, მაგრამ რაც არის ეგ არის. ხუაზე ხარ. Thank you, აია. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობა რომ გიყურებდით. ხო, რაც შეეხება ნადირობას, ვეცდებით რომ სწრაფად მე მოვხოდოთ ეგ თემა. ანუ მინიმუმ გავიდეთ და განახოთ, ახლა არ ვიცი რამდენად მოვკლავთ ნადირს, მაგრამ გასვლა და ცდა შეიძლება. ხო და თუ ახლა უცებ ვერ მოახერხეთ ამ ვიდეოს მერე ნადირობა თუ არ დაიდო, არა უშავს. გეგმაშია და ერთ დღეს პირობას გაძლევთ. მაქსიმუმ ორი კვირის ამბავში იქნება ერთი ნადირობის ვიდეო დილიდან საღამომდე. გვპირდებით. რა შედეგი იქნება, ამას ვერ დაგვპირდებით. ეგ იყო რა. აკუნა. Okay, არო, you want to say bye? Bye. Bye.